გამარჯობა, მე ირმა მასწავლებელი ვარ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება ზმნისწინები. ჩვენ უკვე ვისწავლეთ, როგორ მივუთითოთ მიმართულება რამდენიმე ზმნისწინის გამოყენებით. მოდით გავიხსენოთ ისინი. მიდის აქედან იქით, მოდის იქიდან აქეთ, ადის ქვევიდან ზევით, ჩადის ზევიდან ქვევით, შედის გარედან შიგნით და გადის შიგნიდან გარეთ. დავაკვირდეთ ზმნისწინებს, ისინი განსხვავებული ფერით არის მონიშნული და ახლა შევეცადოთ დავაკავშიროთ საპირისპირო სიტყვები ერთმანეთთან. მიდის, მოდის, ადის, ჩადის, შედის, გადის, გადადის, გადმოდის. შევადაროთ წინადადებები ერთმანეთს და ვნახოთ რა მსგავსება და რა განსხვავებაა მათ შორის. დათო ადის სახლში, დათო ამოდის სახლში. პირველ შემთხვევაში დათო ქვევიდან ზევით ადის, მეორე წინადადებაშიც მინიშნება გვაქვს, რომ ქვევიდან ზევით ადის, თუმცა მთქმელიც იმყოფება სახლში, რადგან ვამბობთ ამოდის. ახლა ვნახოთ შემდეგი წინადადებები. ლალი ჩადის ეზოში, ლალი ჩამოდის ეზოში. ორივე მიმართულია ზევიდან ქვევით, მაგრამ პირველ შემთხვევაში ზოგადია ამ ზმნით აღწერილი მოქმედება ჩადის ეზოში, ხოლო მეორე შემთხვევაში ჩამოდის, ჩამოსმის წინი უცვლის მნას მნიშვნელობას და გვეუბნება, რომ თქმელიც ეზოში იმყოფება. მასწავლებელი შედის კლასში და მასწავლებელი შემოდის კლასში. შედის გარედან შიგნით კლასში, მეორე შემთხვევაში მასწავლებელი გარედან შიგნით შედის, თუმცა მთქმელიც იმყოფება კლასში. ბებია გადის ოთახიდან და ბებია გამოდის ოთახიდან. პირველ შემთხვევაში ბებია ოთახიდან გადის, მაგრამ მეორე შემთხვევაში ასევე შიგნიდან გარეთ გადის ბებია, თუმცა ვინც საუბრობს, ისიც იმყოფება ოთახიდან გარეთ. ანუ კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, დავაკვირდეთ სქემას, ესე იგი ის ადის ნიშნავს მასთან ადის, მაგრამ ამოზმნისწინის შემთხვევაში ამოდის ჩემთან, შენთან ან მასთან. ესე იგი ის ადის მასთან, მე და შენ იქ არ ვიმყოფებით, მაგრამ თუ კი ვიტყვით ამოდის, ის ამოდის ჩემთან, ამ შემთხვევაში მე ვიმყოფები იქ, ის ამოდის შენთან, შენ იმყოფები იქ და ის ამოდის მასთან, მეც მასთან ვიმყოფები. ახლა შევეცადოთ ყურადღებით დავაკვირდეთ სურათებს, სად არიან ბავშვები, ნახოთ და ორი ვარიანტიდან მოვნიშნოთ სწორი პასუხი. კარლსონი ადის კიბეზე თუ კარლსონი ამოდის კიბეზე. ხედავთ, რომ კარლსონი მიემართება ბიჭიდან ზევით, ხომ? მაშინ სწორი პასუხი იქნება კარლსონი ადის კიბეზე. დავაკვირდეთ მეორე სურათს და წავიკითხოთ წინადადებები. კარლსონი ადის კიბეზე ან კარლსონი ამოდის კიბეზე. ამ შემთხვევაში კარლსონი მიემართება გოგონასკენ, ესე იგი სწორი პასუხი იქნება კარლსონი ამოდის კიბეზე. წავიკითხოთ შემდეგი წინადადებები. კარლსონი ჩადის კიბეზე, კარლსონი
ჩამოდის კიბეზე. როგორც ვხედავთ, კარლსონი ბიჭისკენ მიემართება, მაშინ სწორი ვარიანტი იქნება კარლსონი ჩამოდის კიბეზე. კარლსონი ჩადის კიბეზე, კარლსონი ჩამოდის კიბეზე. ამ შემთხვევაში სწორი პასუხი იქნება კარლსონი ჩადის კიბეზე, რადგან გოგონადან ქვევით მიემართება კარლსონის სურათზე. ვაკვირდებით შემდეგ სურათებს. კარლსონი შედის კაფეში, კარლსონი შემოდის კაფეში. აქ სწორი ვარიანტია. კარლსონი შედის კაფეში, რადგან გოგონა კაფის გარეთ იმყოფება. მეორე სურათზე ბიჭი კაფეშია. მაშინ ორი წინადადებიდან კარლსონი შედის კაფეში და კარლსონი შემოდის კაფეში, სწორი ვარიანტია კარლსონი შემოდის კაფეში. კარლსონი გადის კაფედან, კარლსონი გამოდის კაფედან. აქ სწორი ვარიანტია მეორე წინადადება კარლსონი გამოდის კაფედან, რადგან გოგონაც იმყოფება კაფეს გარეთ. მეორე სურათზე კარლსონი გადის კაფედან, თუ კარლსონი გამოდის კაფედან, სწორი ვარიანტია კარლსონი გადის კაფედან, რადგან ბიჭი იმყოფება კაფეში. რომ შევაჯეროთ და დავაკვირდეთ, მოქმედების მიმართულების აღნიშნელი მისწინები შეიძლება გამოხატავდეს, ესე იგი, მიმართულებას ჩემგან იქით, ან მოქმედება მიმართული იყოს ჩემკენ, ან ჩემთან. მაგალითად, მოდის, გამოდის, შემოდის, ამოდის, ჩამოდის, გადმოდის. ამ ზნებში მოქმედება მიმართულია ჩემკენ, მაგრამ მიდის, გადის, შედის, ადის, ჩადის, გადადის, ამ შემთხვევაში მოქმედება მიმართულია ჩემგან იქით. ახლა კი პრაქტიკულად გამოვიყენოთ მასწავლი, ავირჩიოთ ორი ვარიანტიდან ერთ-ერთი და ჩავწეროთ კონტექსტის მიხედვით გამოტოვებულ ადგილას სწორი ზმნა. მე სახლში ვარ, ის ჩემთან ამოდის. შენ ხარ ეზოში, ის შენთან ჩადის თუ ჩამოდის. ესე იგი, ჩამოდის. მე და გია ოთახში ვართ. ის გიასთან შემოდის. შენ და ანა გარეთ ხართ. ის შენთან გამოდის. ისინი სოფელში არიან. ნიკო მათთან ჩადის. ახლა კი მოვძებნოთ წინადადებებში შეცდომები და გავასწოროთ. ის ოთახიდან ამოდის. რა თქმა უნდა, აქ შეცდომა ამოდის, უნდა იყოს ოთახიდან გამოდის. ჩემი ძმა ეზოდან ჩამოდის. მიხვდით ალბათ, ჩამოდის ვერ ვიტყვით, ეზოდან ამოდის იქნება სწორი ვარიანტი. მასწავლებელი ჩვენთან შედის. ამ შემთხვევაში შეცდომა შედის, თუ კი ჩვენც ვიმყოფებით ოთახში, უნდა ვთქვათ მასწავლებელი ჩვენთან შემოდის. ისინი შემოდის ოთახში. აქ კი შეცდომა გვაქვს რიცხვის შეთანხმებასთან. ისინი შემოდიან ოთახში. ახლა დავაკვირდეთ გამუქებულ სიტყვებს. მოცემული გვაქვს ნიმუში და ნიმუშის მსგავსად გამუქებულ სიტყვებს დავუსვათ შეკითხვები. მაგალითად, გელა სკოლაში მიდის, გამუქებული სიტყვა გვაქვს სკოლაში, ანუ კითხვა იქნება სად მიდის გელა? გელა სკოლაში მიდის.
ახლა ჩვენი ჯერია ის ოთახში შედის. ოთახში. ანუ კითხვა გვექნება სად მიდის ის? მეორე წინადადებაში ბიჭი ოთახიდან გადის, გამუქებული სიტყვა გვაქვს ოთახიდან. დავუსვათ შეკითხვა. საიდან გადის ბიჭი? დედა მაღაზიაში მიდის. დედა, ანუ ვინ მიდის მაღაზიაში? ჩემი ძმა სახლში ამოდის. ვისი ძმა ამოდის სახლში? მეხუთე წინადადებაში გამუქებული სიტყვა გვაქვს ჩემთან. ის ჩემთან შემოდის. ამიტომ შეკითხვაც იქნება ვისთან შემოდის ის? და ბოლო წინადადება თაგვი სოროში შედის. თაგვი, ანუ რა შედის სოროში? შევეცადოთ მოცემული ზმნები, შევუწყოთ საწყისებს, ანუ ჩავსვათ შესაბამისი ფორმა. ასვლა, ადის, ჩასვლა, ჩადის, ამოსვლა, ამოდის, ჩამოსვლა, ჩამოდის, გასვლა, გადის, შესვლა, შედის, გამოსვლა, გამოდის, შემოსვლა, შემოდის. წავიკითხოთ ამჟამად ტექსტი და ყურადღება მივაქციოთ გამუქებულ ფორმებს. შემდეგ კი გადავახარისხოთ, როდის ხდება მოქმედება, ახლა, უკვე შესრულდა, თუ შესრულდება თქმის შემდეგ. დღეს მე და მამა ჩემი სოფელში მივდივართ. მივდივართ. ესე იგი, ახლა ხდება ეს მოქმედება. 1 საათში სადგურში მივალთ და იქიდან ავტობუსით წავალთ. მივალთ 1 საათში, ესე იგი, მოქმედება შესრულდება შემდეგ და იქიდან ავტობუსით წავალთ, ესე იგი, აქაც მოქმედება თქმის შემდეგ უნდა შესრულდეს. ჩემი ძმა უკვე სოფელშია. ის და ბაბუა 2 დღის წინ ჩავიდნენ იქ. გამუქებული სიტყვა არის ჩავიდნენ. თუ დავაკვირდებით, მივხვდებით, რომ ეს მოქმედება უკვე შესრულებულია. ჩემი და ახლა ვერ მოდის სოფელში. მოდის. ეს მოქმედება თქმის დროს სრულდება. ის დღეს დილით ლაშქრობაში წავიდა მეგობრებთან. წავიდა უკვე შესრულებული მოქმედება. 2 დღეში ჩამოვა ლაშქრობიდან და მერე ის და დედა ჩემი ერთად ჩამოვლენ სოფელში. ჩამოვა, ჩამოვლენ. ორივე ზმნით გადმოცემული მოქმედება თქმის შემდეგ უნდა შესრულდეს. ანუ ისინი მომავალი დროის ფორმები არიან. ახლა კი გამოვიყენოთ სქემები და შევადგინოთ ზმნები. ავდივარ, ჩავდივარ, მივდივარ, მოვდივარ, შევდივარ, გავდივარ. მოცემული გვაქვს ძირი, ვედი, დავუმატოთ ისევ ზმნის წინები. ავედი, ჩავედი, წავედი, მოვედი, შევედი, გავედი. ავალ, ჩავალ, წავალ, მოვალ, შევალ, გავალ. შევავსოთ გამოტოვებული ფორმები. თქვენ ხედავდით, რომ ზმნის წინები რამდენადმე უცვლიან მათ არა მარტო მიმართულებას, შეიძლება შეუცვალოს ზმნას დროის გაგებაც, ხო? მაგალითად, მოცემული გვაქვს დღეს, ანუ ახლა ჩავდივარ და ხვალ ჩავალ. როგორ იქნება ფორმა, რომელიც უკვე შესრულდა? გუშინ ჩავედი. მოცემული გვაქვს წარსული დროის ფორმა შევედი და მომავალი დროის ფორმა შევალ. დღეს უნდა ვთქვათ, რომ დღეს შევდივარ. შემდეგი ფორმებია მივდივარ, ახლანდელი დროის და წავედი გუშინ. ხვალ რას ვიზავ?
ხვალ, წავალ. მოვდივარ დღეს, მოვალ ხვალ და რა ვქენი გუშინ, ან უკვე მოვედი. გუშინ ავედი, ხვალ ავალ, მაშინ როგორ ვიტყვით? დღეს ამვდივარ. მოცემული გვაქვს ახლანდელი დროის ფორმა, გავდივარ, წარსული დროის ფორმა, უკვე გავედი და ჩასასმელი გვაქვს მომავალი დროის ფორმა, ანუ ხვალ გავალ. წავიკითხოთ და დავაკავშიროთ მოცემული ფრაზები ერთმანეთთან. შენ უკვე ჩამოხვედი მთიდან, ჩვენ გუშინ სოფელში წავედით, ისინი ახლა მთაზე ადიან. მე დღეს სოფელში მივდივარ. გამოვიყენოთ ფრჩხილებში მოცემული საწყისები და შევავსოთ წინადადებები. მე ახლა წავალ, ისინი გუშინ წავიდნენ. ჩვენ უკვე ჩამოვედით, ის მერე ჩამოვა. ის გუშინ ავიდა, მე ახლა ავალ. შენ გუშინ წახვედი, მე ხვალ წავალ. დაუბრუნდეთ ტექსტს და შევავსოთ გამოტოვებული ადგილები. დღეს მე და მამაჩემი სოფელში წავალთ. 1 საათში სადგურში მივალთ და იქიდან ავტობუსით წავალთ. ჩემი ძმა უკვე სოფელშია. ის და ბაბუა 2 დღის წინ ჩავიდნენ იქ. ჩემი და ახლა ვერ მოდის სოფელში. ის დღეს დილით ლაშქრობაში წავიდა მეგობრებთან ერთად. 2 დღეში ჩამოვა ლაშქრობიდან და მერე ის და დედაჩემი ერთად ჩამოვლენ სოფელში. დადგა დავალების დროც, აღწერეთ თქვენი ერთი დღე, გამოიყენეთ დღეს ნასწავლი ზმნის წინები ა, მი, მო, შემო, ჩამო, გამო და თქვენი დავალება გადმოგვიგზავნეთ ჩვენ Facebook გვერდზე, ჩვენი ქართული ენა. ან მიუთითეთ ამ ვიდეო გაკვეთილის კომენტარებში. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.